ერთადერთად შემოსულმა საგალობლები გულისხმიდა უბრალოდ აფრთხოვანებული და გახარებული და დავით რომ მეტი დიდებულია ჰალელუია. შეიძლება ადამიანი წავიდეს ნახესთავთან, შეიძლება ადამიანი წავიდეს ფორმულებში პროგრამატოს ბაზაზე გავიდეს, პლიაზე გაიღვიძოს, თანაბიოზე გაიღვიძოს, აი სასადილოში შევიდეს, რესტორანში შევიდეს, მაგრამ აინც არაფერი არ გიგებულის უფლის აღშეფნას. ამენ. ჰალელუია. Erdo, ori dria ugot, sami dria ugot, arabul nocturi, șat, siune, sau pulsarea licențiurevi, dumț, discoteca, vedeți, de da, merg cu upalo, cum o pot să stabilizăm, viză și misiator, și da, eu viză misiator, misia noastră va, pentru a mărtișurile bine, video nu de și un bal să vedeți, da, ori alta zic am caze, urma Spartaki Marnișna, Tbilisi davayibada Tbilisi gavizadze ჩემი მშობლები თბილისელები არიან, ადრეულ ასაკში თბილისში წამოსულები არიან. ყავს დედა, მამა, ორი ძმა მყავს, უფროსი ძმა მორწმუნე არის, შუათანა ძმა. ის მორწმუნე არის როგორც მართლმადიდებლურ ეკლესიაში არის, მეტალურგიანი და რომელიც დიდება, იმიტომ რომ მე ვიყავი ერთადერთი უცნო ამ ოჯახში. თანაჩი სკოლის სტანდარტები მე არაფერს არ ამსამდა აბსოლუტურად. არაფერს სადღაც რაღაცა რო იარსებოდა ამის გიჭიროდა მწამდა, მაგრამ რო რეალურად რომ მერტმა შექმნა სამყარო და იესო ქრისტე მოვიდა და მოკვდა ჩვენი ცოდნის გულისთვის და რო აღარ გადაამაღლა უბრალოდ რაღაცა ისტორიული ლეგენდა მითინებულა ჩემთვის ეს ლეგენდა იყო, იმიტომ რომ როცა იესო ქრისტე დავიკითხე როგორც პრომეთეზე მასაკითხული და როგორც იმაზე რა სხვადასხვა ძველ ბერძნული ენებზე რა მითოლოგიაზე ისე მეგონა ჩემთვის იესო. როცა ჩემი ძმა მეუბნებოდა ხოლმე რომ იესო ცოცხალია, მეუბნებოდი რომ მართლა თუ შენ მაგრამ აი მე ვარ ცოცხალი, შენ ცოცხალი ხარ. მაგრამ ეგეთი იესო და როედა კაცი 2000 წლის წინ მოკვდა და ეხლა მეუბნები რომ ცოცხალია. მაგრამ ხემალ იესო იყო ლურცუნებ რა. Tagad მაგრამ უფალმა სასწაულებრივად შეეყო ჩემს გულს და ჩემს ცხოვრებას სასწაულებრივად შეწყდა. პატრიოტთან ოჯახში ვიზრდებოდი, მაგრამ ქუჩა მიზიდავდა მაინც ჩემი ცხოვრება ქუჩური იყო და მოდი დევიდუარი და პარაკო ერთ ლექსი გეტყვით, ჩემს ცხოვრებაზე რა. ეს ლექსი არის დიდი არც ლექსის წერის ნიჭი უნდა და არც მე არ გამომჩენია, მაგრამ რატომღაც ერთი და ზღუდებით რომ მორწმუნე ადამიანმა ჩემი ისტორია რომ გავხსენე, გავალექსე და ესეთი ლექსი გამომივიდა. ერთი უბრალოდ ბიჭი ვიყავი თუთის სოფელში მაცხოვრებელი. მიყვარდა ჭამასმა და კეიტი, გულმარაღე პლანი გაიგე. ცოტა კურდობა, ცოტა მრუშობა, ცოტა ჩხუბი და დავითორობა. ვიღაცა მზურდა, ვიღაცის მშურდა და სიყვარული არ იყო ჩემში, მაგრამ დიდება ჩვენს უფალ ქრისტეს. მანამ ჭაობში მომკვიდა ხელი. აუმიყვანა სისხლით გამწვიდა დაგზამართალდა მანამაყენა. ძილში წარმოთქვი პირველი ლოცვა, უფალო ქრისტე შეგვიძლია ჩემში რომ ერთად ვიყოთ მარაგებაში, როგორც მამასთან შენახარ ერთი სული ერთი ფიქრები და უდიდესი სიყვარული. მადლობა ქრისტეს. ეხლაც ერთად ვართ და სიყვარული სავსეა გული, ეს ნაყოფებით სახეზე არის სითბო, სიკეთე და სიხარული. თუ ადრე ვსვამდი, ეხლა ვუცლობ. მოწევის ნაცვლად სიტყვას კითხულობ. როშოვის ნაცვლად ბევრს ახატაგებ. მარტო ქურდობა ვერ მოვიშალე, ეშმაკებს პარომე, ცოდვილ სულებს. ვიღაცა პირველად მოსული და კიდე ეშმაკის წყობაში მოვედი. თქვენი სულის მოპოვებას ვეცდები. ჰალელუია. მერტ კონდეს დიდება და კედა მართლაც ეს ისტორია, ეს უბრალოდ ლექსი არ არის, მთელი ჩემი ცხოვრება არის, ქუჩა, ნარკოტიკები და ყველაფერი ეს ჩემი ცხოვრებით წესი იყო, ჩემი ცხოვრების მიმართულება იყო, მაგრამ იესო ქრისტე შემოყვა ცხოვრების და უბრალოდ ჩემი ცხოვრება შეცვალა დიდება ეს. როგორც პავლე მიდიოდა დამასკოს გზით, დავითის გზით როცა მიდიოდა და სინათლე როცა იხილდა, ნათელი უწინოეს გზისა, რომელიც ეუბნებოდა რაც მდეორი მე საულ და მან შემოწიოდა თავის ცხოვრება შეცვალა, ასე იყო ჩემი ცხოვრების შემოწიება დიდება შეგვიძლია. სკოლა ხათრით დავამთავრე ძვირფასებო, სკოლა ხათრით დავამთავრე, მას ფიზიკის მასწავლებლმა მე-9 კლასში მკითხა, კამხაძო, იცი რა მოდა, მე ვთქვა რა უნდა ვიტყვი, შეგეყოფილი რა, სოფიო და რა უნდა, რა მქვია, მე ვთქვა ლამარაკია, რა მარიო და იკარნახე გვარ გამოვიდა გვარ. იგარ აი ეს ხათრით დავამთავრე სკოლა წარმოიდგინე, მაგრამ როცა მორწმუნე გავხდი, რა
გამულ უმაღლეზე იყო და ციხეში აღმოჩნდი იქ დაეცეთო და როცა ეს უფალთან მოვდი, უფალმა ჩემს ცხოვრება შეცვალა. ერთი კოლეჯი დავამთავრე, მე მეორე კოლეჯი დავამთავრე, ისინი დავამთავრე, ბაკალავრის ხარისხი დავიცავი, სპარტაკისთან ერთად მაგისტრის ხარისხი დავიცავი და ვითარდები და ვიზრდები და ღმერთი მართლა ცოტა ზოოვეთში უმაში რა ვიქჩავაბარე. ზოოვეთის დავამთავრე და ქვეყნიური უმაღლესი, იმიტომ რომ ღმერთის სულის ადამიანის ცხოვრებას მას მოგვიყვება. ელა რაც მინდოდა და უბრალოდ სპარტაკის უთხარ მე საკადაგებდა და იმიტომ რომ 2-3 დღეა ფაქტობრივად აი ამ რთულ სიტუაციაში ვარ ვერც ბიბლიასთან დავჭექი ვერც ვილოცე სულ ამდენი ხუთი ხალი გახოვია თავზე იქი ვანათებ როგორც დათელი მაგრამ ვერ არა და ვერც დავძრები მოგიზო ნუ გროდო ვილოცე და უყოლე განმოძდები მაგრამ აბა მოდი აი შეტები დავინახე და ამას სამს კითხულობდი და ძალიან შეეყო ეს მეცნები რომ დავინახე და ესეთ მუხსტაგი გითხავთ 93 ფსალმონიდან ჩიტმაც გიპოვა ბინა და მერცხლებმა ბუდა თავისთვის რომ ჩასყან თავისი ბართხები შენ სამსხვერპლოსთან უფალო ძალთან გამაგარია ამენ უფლის სამსხვერპლოსთან თვითმასაკო ჩიტებმა და მერცხლებას გიპოვეს ბუდე რომ ჩასყან თავისი ბართხები მეუბნო ძალთან მერწყო მეხუთე მუხლი ნეტარ არიან შენ სახში მსხდომიარები რომლებიც მარაჯამს გადიდებენ შენ ჰალელუია ამენ შეუძლი შეგვეძებდა დაუხარ შენ ნეტარი ხარ შენ ხარ ნეტარი ადამიანი ამენ ჰალელუია შენ ხარ ნეტარი ამენ ვიდი სხვა უთხარ ნეტარი ხარ ნეტარი ხარ შენ ხარ ჰალელუია ნეტარი ხარ ჰალელუია ჩვენ ვართ ნეტარები როდესაც ნეტარები უფლის სახში სხდომისას დიდება გქონდეს ჩვენს იესოს ამენ ნეტარ არიან შენ სახში მსხდომიარები არა მდგომიარები არამედ სხდომიარები ჰალელუია ზოგიერთ ეკლესიას გამოსალოდ გავამხობთ და ისინი მდგარა მაგრამ ჩვენ ეკლესიაში ვზივართ იმიტომ რომ ეს სერვის მიდევით არის ჰალელუია დიდება ჰალელუია ნეტარ არის კაცი რომელიც ძლიერებად შენშია რომელთაც გული შენ სიწმინდისკენ მოუწევთ ამენ ნეტარია კაცი რომლის ძლიერება შენშია დიდება გქონდეს ღმერთს ჩვენ ძვირფასებო არაფერი არა ვარ არაფერი ვიყავი ამ ქვეყანაზე ნული ვიყავი ცხოვრებაში და არაფერი არ მქონდა არანაირი პრასვეტი ასე რომ ვთქვა არანაირი პრასვეტი არ მქონდა იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება მომდამთავრებული იყო ციხე და ციხეში ვიჯექი და ჩემმა ძმამ გამომიყვანა იქიდან და როცა უფალთან მოვედი მე მივხვდი რომ ჩემი ძლიერება თუნდაც ღმერთში ყოფილა ამენ ვაშკაცი ბიჭები და უყურებელს დიალოგები ხომ მაგრამ ხანდახან იყო ხომ რომ გულში შიში მქონდა ხომ რაღაც ჯგუფის წინ მაინც რაღაცა ცოტა შიში გავიგаш ეხლა რა შიში არ გამიცია თო აღარაფრის არ მიშია იმიტომ ჩემი ძლიერება მასში არის ჩემი ძლიერება არის მასში უკან არაფერი არ არის დასახევი ერთადერთი ვისაც შეიძლება ადამიანს დაშინოდეს ეს არის სიკვდილი და თუ სიკვდილის აღარ გეშინია მაშინ რიგას უნდა გეშინოდეს და სიკვდილის ჩვენ აღარ გეშინია ამენ ჩვენ ვარ გამარჯვებული სიკვდილის აღარ ჩემთვის სიცოცხლე ქრისტე და სიკვდილი და მონაგები და საჩუქარი ხო წავალ და მასთან ვიქნები და სხვა მტერმა რაღა უნდა გქონდეს ჰალელუია ჰალელუია ნეტარა კაცი რომელიც ძლიერება შენშია რომელთა გული შენი სიწმინდისკენ მოუწევთ ამენ მინდა გითხრათ ვიფასო დავალ ძმაო რომ თუ შენი გული სიწმინდისთვის დგეს თუ შენი გული არ დგეს გულისხმებისთვის თუ შენი გული არ დგეს წყვილისთვის თუ შენი გული არ დგეს ფინანსებისთვის ყოდამყოლოდ თუ შენი გული არ დგეს აყვავებისთვის მარტო აყვავებული ცხოვრობ მაგრამ შენი გული დგეს სიწმინდისთვის ემუნდა იქრო შენი ნეტარი ხარ ჰალელუია და დამატებით ნეტარი ხარ შენ ამენ იმიტომ რომ შენი გული სიწმინდისკენ არის ადგილებული გლოვის ველზე გამლელი წყაროს აღმოაჩენენ ამენ ჰალელუია მოდის უყოლამ თქვა გლოვის ველზე გამლელი წყაროს აღმოაჩენენ იცით ნიკნოს გლოვის ველზე გამლელი წყაროს აღმოაჩენენ კაცი რო უდაბნოში მიდის და რო იძახის წყალი და ასაიდან შელა რო არ არის ხალხო მაგრამ მოწმუნე ასე არ იქნება სირთულეებში გაივდი უფალი ამბობს მაგრამ გამაგდი მეუწლიეთ უცოცხლეს ამენ ეკრება ცხოვრებაში გასაჭირი პრობლემა მაგრამ გამაგდი აი ამ გასაჭირში აი ამ პრობლემაში უფალი თავისი ძალით გამხნელებს როდესაც უფლის იმედი გექნება და თუ შენი ძალა ღმერთში იქნება ხო ცეცხლში გაივდი და არ დაიწვევი ამენ წყალში გაივდი და არ დაიწვევი სირთულეებს გაივდი ეგიდან გამარჯვებული გამოვა მე ამენ
ხანდახან რომ ერთი ადამიანი იძახის რომ ავადმყოფობა რომელიც არ კლავსო ისო ამაგრებსო სხეულსო ბავს რომ ვირუსები რომ დაემართებათ ხოლმე სიცხე რაღაცები გრიპი რო შეხვდებათ ხო წარმოედგინეთ რომ ეს გრიპი ამ სხეულს ამაგრებს და მეორეთი იგივე სახის ვირუსი რო შეხვდება აღარაფერი აღარ ემართება ვეღარ ეკარი იმიტომ რომ სხეულმა გამოიმუშავა იმუნიტეტი და ის ძლიერი არის ასევე არის მოუწუნე რაღაცა პრობლემაში რომ გაივლიყო და იქიდან გამარჯვებული გამოყვა მეორეთი ეს პრობლემა შემსხოლებაში მოვა და გაგეცინება უბრალოდ რომ შენთვის ეს უკვე პრობლემა აღარ წარმოიქმნება და ზრიდა სახში ჩვენ ზმარეთი გუჯა თბილისელი სახაზე მოდორეთ რომ მაინც აზე არის და მივიდა სახში და გამომცხარია დიდი ტორტია გამომცხარია და ვა ტორტიო და უნდა დაჟდა და ცოლეობნა რა ხელი არ დადო ჩვენ სახში ბატონებიაო ბავშვი ბატონები ყავდა და ტორტი იმას გამოუწევს ბატონი რა ამ საქმეს ბატონი მე ვარო არავის არა უკვე ვარო ჩემს სახში შემოგადა იბატონო და მივიდა და ეს ტორტი ჭამა და სასწაული ამბობს გაუარა ბაკურა სულთლიან ბაკურა ქონდა მაგრამ ამ ჩვენს გაბიჯას გამოვიდა პირადილა გაწნა და ილოც არაფერი არ უშველა იმიტომ რომ დღადვერი მოსულში ეთქვა კლავო სენსოლეგის და საფუებო რომელშა სენსოლეგისთან მივიდა და უთხრა რომ ესეთი რაღაცა მაყდა და ზმონობას ცდილობდა რომ ეგეთი რაღაცები ჩემს სახელს გამგეჟი გამეკრიო მეყანაკაო ილოცა და საფუების მერე ეგრევე განთავისუფლდა ამ პროგრამიდან დავუსვათ და ქრიარი ვიდება გონდა შენ სულმანი ისრატო იყო წემსისთვის ეს ადმინისტრაციული იმიტომ რომ ერთხელ დაუჭირა გაუყრე თავის ოჯახის წევრებთან ვიდება გონდა მე როცა რაღაცაში გადიხარ და მაშინ გამარჯვებული გამოყვა მე უკვე სხვა შეგიძლია ასწავლო თუ როგორ უნდა გამოვიდე იქიდან შეგიძლია დღეს გუში მე სხვა ზღვაში ვასწავლები ჩემს შვილს ცურვად არის და გაუშვებთ და ეგრევე იძინებოდა დავაჯი შვილო აი ესე უნდა ცურვა იმიტომ რომ მე ვიცი მე მამა ჩემი მასწავლე და მე ვიარებ სულაზე ვისწავლე და ეხლა სხვა ვასწავლე ასე ეგრევე შენ სირთულეებში როცა სირთულეში გაივლი უფალი ამბობს რომ წყაროს არ მოაჩენით უფალი ამბობს რომ ახალ ძალას იპოვი უფალი ამბობს რომ შენ გაძლიერებული გამოყვალ იქიდან იმიტომ რომ დიდებული ამენ ალელუია ღმერთი დიდებულია ეს დავამოწმე მაშინ რო არ დავამოწმე შეიძლება როცა ცოლი მოვიყვანე დაოჯახდი დაახლოებით 5 წლის წინ 6 წლის წინ დაოჯახდი სექტემბერი იყო და როდესაც დაოჯახდი რა ჩემს რო დაეწყო ავადმყოფობები რა ჯერ ერთხელ დასასრულად მე მივიყვანე ისო რა ქვია საკვერცხლის ანთება ქონდა უმკურნალე საკვერცხლზე ესე იყო საკვერცხლზე უმკურნალე და წამოვიყვანე სახში რა და ერთ 5 დღეში ისე ვახდინდა ის რა ქვია მეორე გვერდი რა მე ვიწავდი და მივუვარდი ცოტა ეხლა მაინც კიდე მომგობა მჭირდება განთავისუფლება მე ვარდი ამეთის მე ვხარ გამოდის ნოცხა არ გიფკურნალე და ჩემს თორებს აი ეს ამდენი ფული გადავიღალ რატო არ მომკურნალებ და არა კაცო რა შუაშია იმას საკვერცხლე დავამთავროთ დამკურნალები ახლა მეორე მხარეცხლე წამოვა ხუთკოპია გადავიღოთ მივედი ხუთკოპიაზე გადავიღეთ და ეხლა თვითმელია ამთებული მაგრამ ამ ხუთკოპიის იმან დაინახა რომ ფერზუნეტარი თურმე შეიძლება სამი კვირის რა ეს კურნალობის პროცესი რა სამიდიო თურმე რო დარჩა ფერზუნეტ ამის მერე დაიწყო სუპერლაპერი რა ხო და მეკიმა მითხრა რომ ეს ბავშვი რო ვიმკურნალეთ ამ იმანზე საკვერცხლეზე იქნება ჯობდეს რომ თლიანად მოიცილოთ ეს ნაყოფიო მოიცილოთ და დარჩევით დარჩევა ფერზუნეტ დარჩევა რომ ნამკურნალებიო მაგრამ ხა რაზა მოწუნე გასო რა ნაყოფიო მოიცილო ის ნაყოფიო მოიცილო თქვენი სიტყვა რა წამოვიყვანე მივიყვანე სხვა ეხიმთან უკვე უროლოგთან მივიყვანე თერმონის ეხიმთან მივიყვანე უროლოგმა გითხრა რომ ვერ დავუწყებთ ამასო ანტიბიოტიკების მკურნალობასო იმიტომ რომ ნაყოფიო ძალიან პატარაა და აუცილებლად დავაზიანებთ სამი კვირის ნაყოფიო და აუცილებლად დაზიანდება და უბრალოდ შეგვიძლია ცისტონი ეხაც მახსოვს ცისტონი და ასპირინი და რაღაცები ვასვეთო რომ იქნება ამით გამოვიდესო თირკმელაო მდგომარეობიდანო ნუ ერთ 3 დღე ვასვით ეს ირიჯით არაფერია უგუარესობის გემიდი და სიცხე უმატებდა ამ გოგოს და ცუდად იყო რა ლოცულობდი სახში უბრალოდ სამსახურში ვიყავ რამ ყარავად მუშაობდი პერიოდში და ლოცულობდი და მე თვითონ რომ შუა ნუ მეშინიაო მე ამ ვიცო ამ ბავშვზეო ჩემი გეგმა მაქვს ამ ბავშვზე გეგმა მაქვს და ნუ მეშინიაო ყველაფერი კარგად იქნება დილას ვილოცე იგივე სიტყვა მივიღე გვერდიდან ჩემში ნაგანში და გახარებული ვარ როცა ლოცულობდი ხოლმე თითქადრე მე გავიქცეოდი ხოლმე და თბილისში პეროსტეროზე კენკოპლენდები და ეს კლუბში და სივარი ისინი იმას ჩავდადი უსმენდი ხოლმე იმას რა როცა ჩავდოდი კლუბში და სი იყო და ეს
ხალი წინასწარ მეთქროდა ეს ნუგაში მიათო ამ ბავშვის მშობლებსო იმიტომ რომ ეს ბავშვი იქნება ჯანმრთელი ჩართვისას ეგრე განაშესავალებელი გამომგვიანა და ნუგაში ამ ბავშვის მშობლებსო ბავშვი იქნება ჯანმრთელიო და ღმერთო მასო განსაკუთრებული იქნება მოდი სახში როგორც აი ახთოვანებულიო გორას გადავდგავ იქით რა ადამიანის სახში რა ხედავ ჩემი ცოლი ისე ცუდად არის ისე სიცხიათ ისე თვალები ჩაცვენილია თლიან დაწესრებული წლის ხეული და ვიდოცე არ თავის არიკუმება რა და ახლა გამოვსა დავეთ ეთიშნა მივედით ისე უროლოგთან უროლოგმა თქვა რომ რა ვქნეო შვილო რა გინდა თუ კაცო ყوانმა შემოგაქვს ეს ბავშვი ნუ უკუნავად კაცო შვილი გეყოლება თუ კაცო არ არის პრობლემა 4 კვირის ნაყოფიო ჯერ არაფერი ჩამოყალიბებულა თლიან ეთახმნა თუ რა მოვიცილო თუ დავიწყოთ კუნალობაო და იქ სიდერმა აღნა შვილს ვარმოყლა ისე და მეთქი ვერთო ეს შემოტრიალდი წინ პროფესორი მითქვა შემიცოლი გორა და კეთილი შემოტრიალდი და აი ეს მეთქი ვერთუნეთი დილას აღაი მომენტი და ეგრევე ჩემს გულში სიტყვა რომ ჩემი სიტყვა მე დიახაშა მე მივხვდი რომ მის სიტყვაზე უნდა დავჩენილე და მე ვთქვი ბანანა პროფესორი და წავიყვანა ამ შოუს თუ სარამუნთელი განიგუნა მოთხრა თვალე მოვაწყა მე იქუნა წამოდი ფოტერია ბიბლიაში დაადემ ჩემს მორწმუნეზე ნიშნებებია და ასწავლა ხელებს ისინი განიკურნებიან მე თვითონ არ იკურნება რაღაცა ვერ ამუშავა მაგრამ მეორე თუ არის კაცო რომ თუ არის ვინმე ავად მოხომ ეკლესიის ხუთე ზეთის ხონ და ჩვენის რო გადაარჩენ სავარაუდოდ ნუ და მარტო ვერგერები ამოყობა მე რომ ჩამო მაგათ ვიჩებს რომ შენ ბოლოს მაინც მოგიწევ რა ძორ უხარე ძოლო მოგეთან ცხენთან მე ვარ ჩამოვალ ვიოცეთ ზეთს განიკურნები და ადები და ყავას მოგვიდუღებ და მოგოცაფურები ავადეთ ცხენსოლები არისო მაშინ გურამისთან შევედი მის სიძესთან უგეძმასთან და აგერ დათოკრიელაშვილი აგერ მარია კარი დათოკრიელაშვილი ყოფილა იქ გავლით კიდე ერთი ორი ძმას მოკიდე სხელი და მე ჩამოვედი და ისინი ჩამოვედნენ და ასეთი ლოცვითი სანამ მე ვთხარი უფალო მე არ მირწმუნია ღმერთი რომ ნახე და ვირწმუნე ეს ხო არ ყოფილა რა რომელმა თქვენთაგანმა ნახე და ღმერთი და იმის მერე ეცმენდა მე არა მე უბრალოდ წავიკითხე და ვირწმუნე ეს სიტყვა ამ სიტყვის მოწმუნე გავდი მე მეთქი უფალო ღმერთო არ მინახეთ ჩემი თვალით არც ის არ მინახია რომ იესო ქრისტე ჯვარცმული იყო დამარხეს და აღდით არც ეს არ მინახია არც ის არ მინახია რომ სოდვამ კონდა კისერზე მოკიდებული ერთი ვეშმაშოკივით და მოვიდა ანგელოზი და მოუხსნა სოდვა მოთხარი სოდვა რომ ნაპატიები მაქვს ვირწმუნე შენი სიტყვით მე ვთქვი ეს რომ ვირწმუნე შენი სიტყვით იესო ქრისტე რომ მოკვდა და ამაღლდა შენი სიტყვიდან წამს უფალო შენ რო არსებობ შენი სიტყვიდან წამს სატანიც რო შენი შექმნილია შენი სიტყვიდან წამს და თუ შენი სიტყვა არ სრულობს და ეს ყველაფერი ტყუილი არ არის ამ სიტყვაში წერია მოუხმობენ ეკლესიის ხუთოს ზეთის ხომ და აუწყდი განიკურნება ეს თუ არ მოხდება მე თქვი შენ სიტყვაში მე შევიტან მეტი რა ნუ გულში ვფიქრობ რომ მაინც მოხდებოდა ყველაფერი ის მაგრამ მაინც თქვი ეს რა მე ვთქვი არ მიწუნი არ ხურანის ღმერთი არ ხაგავაგიტას ღმერთი არ გდების ღმერთი არ მიწუნია მე ვიტყვი ბიბლიის ღმერთი და თუ ბიბლიის ღმერთი მწამ როგორც ამ სიტყვაში წერია ისე მოხდება დავიწყეთ ლოცვა და როსანამ მილოცები ციცკის საძოვი 41-ზე იყო უკვე გადასული ციცკი და ანუ თვალები ჩაცვენილი ვერაფერს ვერ არის დახტოვო ნახუმიშველი აი მაღაზია იდახტა და როცა დავიწყეთ ლოცვა ვცეთ ყვირის აღარ თქვი და გულში ფიქრო ნეთქე მე რო ხარი ნეთქე ადექიმი და ეს აღარ თქვი ნუ ათიტუდი არ გილოცია რა ათიტუდი არ გილოცია როცა ეს ძმები დაჟდნენ მაგიდათან შემიცოლე სამუკა ხალათი მოიწო ყავა მოგვიდუღა მოგემსახურა და ეხლა უკვე 5 წლის ბიჭი მეხდება ეს ბიჭი არ კეთილებს და ღმერთი არის მკურნალი ალელუია თუ რაღაცა ვკიდება ვიცით რომ ღმერთის სიტყვა არის ის სიტყვა რომელიც სიტყვას ხო დაგამარჯვებინა და გაგვაძლიერებინა ამენ და რაღაცა აი გლოვის ველს რომ გავივლით უფალე თავისი წყაროს არ მოგაჩენიათ ალელუია და კურთხევი დაფარავს მას და ადრეულ წვიმებს კურთხევი დაფარავს მას ადრეული წვიმები შემოდგომისა ივლიან ძალით ძალამდე გამოცხადებიან ღმერთთან სიონში ამენ ღმერთთან მოგდება ალელუია
ჩვენი ძიმი ხალხი ვართ, ვინც ზივართ ნეტარები, ვინც ზიან უფლის სახში და ადიდებენ მის სახელს, ჰალელუია. ჩვენ გავივლით გლოვის ველზე თვითფასებო და იქ ცხაროს აღმოვაჩინეთ. პრობლემებში გავივლით და იქიდან კურთხევით გამოვართ, დიდება იესო. წარმოედგინეთ, რომ იაკობს რამოდენიმეჯერ ისაკს რამდენჯერმე ამოუქოლეს ეს ჭები, მაგრამ მერე ბოლოს ცოცხალი წყლის მდინარეს მიაგდო. დიდება გქონდეს ჩვენს უფალი იესოს ხალხო. შეიძლება დღეს შენ სირთულეში გადიხარ, არ დანებზე მე მინდა გითხრა. გაიარე ამ სირთულეში, იარე და იბრძოლე და აი ამ ბრძოლაში შენ გამარჯვებას პოვე, ჰალელუია. ეს გამარჯვებას დიდი მედლით გამოყვალ იქიდან, ჰალელუია. მეორე მსოფლიო ომში ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა, მაგრამ იქიდან ჩამოსული გამარჯვებული ხალხი დიდი მედლებით დადიოდნენ ამაყად, რომ მათ გაიმართეს, ჰალელუია. შენ გამარჯვებული ღმერთის შვილი ხარ. გაივლი ბოროტების უერზე, გაივლი გლოვის უერზე, მაგრამ სიცოცხლის წყალს აღმოაჩენ. დაწერია, რომ ივლიან ძალით ძალამდე, ამენ. ივლიან ძალით ძალამდე, ღმერთ დიდება, ძალით ძალამდე, ციას ნიშნავს ძალით ძალამდე, ძალით ძალამდე არ ნიშნავს იმას, რომ სუძლიერი იქნები. ხან სუსტად იქნები და ხან ძლიერად იქნები. ხან აღთოვანებული იქნები ქრისტეში და სული წმინდის თანდასწრებაში ივლი, მაგრამ ხან ბიბლიას დაიკითხო და სიტყვა აღარ გიქნება იქ. ხან მოყვალ ეკლესიაში და თითქოს აღარაფერი აღარ გესმის. ერთი და იგივე ხადაგებს ჩვენი მცხემსი, არაფერი არ იცვლება თითქოს ირგვლივ, მაგრამ შენ უნდა იერო ძალით ძალამდე, ამენ. შენ თავს უნდა მოკიდო ხელი და უთხრა დაჯექი დაიკითხე ბიბლია. დაჯექი და დადაკი მუხლებზე დაილოცე, იმიტომ რომ მე ძალით ძალამდე მორწმუნე ვარ, ჰალელუია. მე ძალა უნდა გამივიახლო, ღმერთს გქონდეს დიდება და გება. აი აქ უთხებ თქვენი უფალი იესო ქრისტეს სახით, იმდროინე უთხეულები. ნეტარები ხართ ხალხო, ნეტარები ხართ, იმიტომ რომ თქვენს შეეული ადამიანები ხართ, მე გამონარჩიათ. და ღმერთს თქვენზე დიდი გეგმა აქვს. უგავსოთ იმას, ის აუცილებლად აღასრულებს თავის გეგმას თქვენ ცხოვრებაზე. აქ უთხებთ იესოს სახელი. ამენ.